ნამახვანჰესის მოწინააღმდეგეებმა ღამე ქუთაისში გააათენეს. დღეს კი ისინი პროტესტს კვლავ სოფელ გუმათში გააგრძელებენ. პროტესტმა გუმათიდან ქუთაისში მას შემდეგ გადაინაცვლა, რაც გადაკეტილი გზის გამო შეფერხდა აქტივისტების კოლონა, რომელიც ქუთაისიდან მათთან მიდიოდა. აქციის ორგანიზატორები მათი მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში მასშტაბური აქციების გამართვაზე საუბრობენ. აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ვარლამ გოლეთიანი აცხადებს: თუ ხელისუფლება ჩვენამ დაუორგანიზებელ დღევანდელ შეხვედრას კიდევ არ გაითვალისწინებს, არ ექნება მას ადეკვატური ნაბიჯების გადმოდგმის სურვილი. ჩვენი მისამართით ჩვენ დავაორგანიზებთ მთელი საქართველოს მასშტაბით ქვეყნის პიკეტირებას ყველა რეგიონში, ყველა ქალაქში. ჩვენ დავკეტავთ მათ შორის ავტობანსაც. მისივე თქმით, თუ პიკეტირებასაც არ აღმოაჩნდება საკმარისი, მაშინ აქციები დედაქალაქში გადაინაცვლებს.